ექსპრეს გაშლა სახელწოდებით ჩაფიქრებული პიროვნება გითვალთვალებთ თუ არა. ან ზოგადად თქვენზე ინფორმაციის მოპოვებას ცდილობთ თუ არა. არსებული გაშლა არის მათ, ვისაც უჩვენებს და ნებისმიერ დროს რა მომენტიდანაც ნახავთ, იმ მომენტიდან რეზონირდება და არის აქტიური. ეს შეიძლება იყოს აქალი ძმაკაცი ყოფილი, ნებისმიერ შეგიძლია ჩაიფიქროთ, შეზღუდული ახალ ვარიანტების მდგომარეობაში, თავარი არის ჩაიფიქროთ და გაინტერესებდეს ადამიანის, ასე ვთქვათ, მდგომარეობა გაითვალთვალებთ, ან თქვენზე რაიმე სახის ინფორმაციას ცდილობს თუ არა რომ მოიპოვოს. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი, მესამე ვარიანტი. შეგიძლიათ სამი ვარიანტიდან თითო ჩაიფიქროთ თითო სიტუაციაზე, მაგალითად პირველზე ერთი ადამიანი, მეორე, მესამე და ასე შემდეგ. შეზღუდული არ ხართ. ენერგობალანსირებისთვის კომენტარი, მოწონება, გაზიარება არ დაგავიწყდეთ. პირადისთვის მეკავშირდებით Facebook-ის, Instagram-ის გვერდზე ან WhatsApp-ზე 551 11 28 551 11 28 58-ზე. მას სადამე დავიწყოთ. პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის. ჩაფიქრებული პიროვნება გაკვირდებათ თუ არა. ეს არის მდგომარეობა, როდესაც ძირითადი მისი განწყობა თქვენთან მიმართებაში შეიძლება ითქვას, რომ შედარებით ნეგატიური არის, რაღაც იმედგაცრუებული თემა არის, ეს შედაბეჭდილება ამჩნევა, რომ თითქოს მოლოდინში არის, რომ რაღაცა ისეც გაიგებს შენზე, რომ რაზეც პირდაპირ მნიშვნელობით გულს მოიფხანს, ნათქვამი არის, ხო, უფრო მეტად ნეგატიურ ასპექტის კუთხით. ხანდახან მიჩვენებს, რომ გაკვირდება და ცდილობს შენზე ინფორმაციები მოიპოვოს, ძირითად შემთხვევაში უფრო მეტად არის იმედგაცრუების თემაში, რომ თითქოს შენზე არ ღებულობს იმ ინფორმაციას, ან არ ხდება შენ თავს ისეთ სიტუაციები, როგორც შეიძლება რომ მას უნდადეს. აქ არის გარკვეული პერიოდების განმავლობაში შენზე თვალთვალის მომენტი, ინფორმაციების მოძიება, მაგრამ დიდი ისეთი არაფერი, უფრო მეტად მოყვარულის დონეზე ინტერესის მდგომარეობას მიჩვენებს. გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. ჩაფიქრებული პიროვნება გაკვირდება თუ არა. ამ მომენტში შემიძლია თქვა, რომ კი და კი. ყოველ დღე თუ არა, დღე გამოშვებით მაინც პირდაპირ მნიშვნელობით მიჩვენებს, რომ ჩასაფრებული არის შენს ასე ვთქვათ, ინფორმაციებზე. ეს შეიძლება იყოს სოციალური ქსელები, თვალთვალის მდგომარეობა, ეს შეიძლება იყოს ზოგადად საერთო სანაცნობო სიტუაციებიდან ინფორმაციის მოპოვება. ანუ თემა არის ის, რომ შენი კარგიც და ცუდიც ყველაფერი აინტერესებს არსებულ ადამიანს. საკმაოდ ისეთი მძიმე ნატურის ადამიანი არის და უნდობლობის პოზიციასაც იწვევს ჩემში. ასე რომ არსებული ადამიანი რა თქმა უნდა გაკვირდებათ და სულ ჩასაფრებული არის, სულ იმის მოლოდინში არის, რა გაიგოს შენზე, კარგიც და ცუდიც. და მესამე ვარიანტის წარმომადგენელი ჩაფიქრებული პიროვნება გაკვირდებათ თუ არა, აქ უკვე მიჩვენებს, რომ თითქოს რაღაცა მომენტში სულ ერთი არის მდგომარეობა. იყო პერიოდები, როდესაც პირდაპირ მნიშვნელობით ჩაციკლული და აკვიატებული ყავდი, სულ შენი ცხოვრობდა, შენზე იყო ინფორმირების თემაზე გადმორთული, რომ შენზე მოეპოვა მაქსიმალური ინფორმაცია, მაგრამ ამ მომენტისთვის უკვე თითქოს სულ ერთი არის, რაც არის, ეს არის. ხო, ძალიან იშვიათად შეიძლება გქონდეს ხოლმე შემოწმების თემები, მაგრამ ძირითად ასპექტში აქ რასაც მიჩვენებს, პასუხი უფრო მეტად არის არა. ასეთი იყო არსებული ვარიანტებისთვის არსებული ინფორმაცია, გესურვებთ წარმატებას ნახვამდის.